Brunde საქართველოში და გადავინაცვლოთ იმერეთში, კერძოდ კი სოფელ ხანში. ეს არის ადგილი, რომელსაც იმერეთის ხევსურეთსაც ეძახიან, ერთადერთი სოფელი, სადაც ყველას აქვს ძალიან გამორჩეული ეზო და სხვათა შორის აქ ყველს ქვევრში ინახავენ. ეს ტრადიცია საქართველოს ბევრ კუთხეში არსებობდა, მათ შორის სვანეთში, თუმცა დროთა განმავლობაში გაქრა. მხოლოდ ხანში შემორჩა სულგუნის ქვევრში შენახვის წესი. სულგუნი მალფუჭებადი პროდუქტია, ამიტომ მისი შენახვის გზა შებოლვა ან ქვევრში ჩაწყობა. ქვევრში, ანუ ჭურში ყველი ფაქტობრივად არ ფუჭდება პირიქით, რაც დრო გადის, მით უფრო განსხვავებულ გემოებს იძენს. ნახოთ გიორგი ქორქიას და ლევან ლომაძის მოგზაურობა სოფელ ხანში, სადაც ტრადიციამ დროსა და ხანს გაუძღო. ხანი, ეს არის იმერეთის ყველაზე მაღალ წერტილზე მდებარე სოფელი და ამ ადგილს ძალიან ხშირად სწორედ ამ ადგილმდებარეობის გამო უწოდებენ იმერეთის ხევსურეთსაც. თუ გინდათ მოხდეთ ნამდვილ ქართულ სოფლებში, სადაც არის უამრავი ხის სახლი, ქვის ორღობეები, უნდა მოხვიდეთ ხანში და მოდით ეს ყველაფერი ახლა ერთად ვნახოთ. გაზაფხული ხანში ისეთივეა, როგორც ყველა მაღლა მდებარე ქართულ სოფელში. ჩეხავენ შეშას, ასწორებენ ღობეებს, სხლავენ ვაზს. მაღალმთიანი სოფელი ცივი და თოვლიანი ზამთრის შემდეგ ცხოვრების ჩვეულ რიტმს უბრუნდება. ხოშ, ძალიან შრომატევადი სოფელია. ჯერ ახლეს საქონელი ვისაც გვყავს, ახლა აწი უკვე პატარა ხანში გავდივართ საძოვრებს, გარე საძოვრებს. მიგვყავს ახლა საქონელი, რა სოფელში, აქ ან არა, ვინც მეჯობებას ვინც ეწევა, ყველა გადის, მე ალპურზე მიდის. ახლა ხედავთ, აქ დალეწილია ყველაფერი, ზამთარ ისეთ იყო, ღობები არის ყველაფერი რაღაცა და თესვა, ხნა თესვას მოსულია უკვე, ყველაფერი ძალიან შრომატევადია. ხის სახლები, რომლებიც ხანში უხვადა ამ სოფელს განსაკუთრებულ სილამაზეს ცენს. მიტოვებულ სახლს აქ ვერ ნახავთ. თუ რომელიმე შენობა ცარიელი ან დაკეტილია, ეს დროებითია. ზაფხულში აქ უამრავი ხალხი ამოდის. ასწლოვანი ნაგებობების პარალელურად აქ დგას ბევრი სახლი, რომლებიც გასული საუკუნის მეორე ნახევარში აშენდა და მათ დიდ ნაწილს ერთი მშენებელი ყავს და ეს გახლავთ პავლე სახანბერიძე. ასაკის მიუხედავად ძირითად დროს სადურგლოში ატარებს. საქმის გარეშე მას იშვიათად ნახავთ. ბევრს გაუკვირდება, მაგრამ ბატონ პავლეს ხანში 105 სახლი აქვს აშენებული. 60-იან წლებში შედები წელს მუშაობ. 60-იან წლებიდან ახლა ვეღარ ვაშენებს, მე რომ დახვეტეს ხეთყიდან თუ არა. ყოველ ოჯახში სოკოსავეთ ამოდიოდა სახლი ახან. სოკოსავეთ 4 პარტია ხელოს ამ მუშაობს. მაგრამ აი ეს ვერ უდიეს, ეს ხის სახლები, რაც არის ჩვენ ჩემი აშენებული. 105 სახლი ცოტა კი არ არის. მიწათ მოქმედებასთან ერთად ხანელები მისდევენ მესაქონლეობასაც. სწორედ ხანია ის სოფელი, სადაც ერთ-ერთი ყველაზე გემრიელი ყველი ამოხობთ. აქაური ყველის მთავარი საიდუმლო კი მისი შენახვის მეთოდია. ხანელები ყველს მიწაში, ქვევრებში ინახავენ და თავს მხოლოდ ყველი ერზეხდიან. ჩვენ სოფელში ტრადიციულად ახლაც იყო, აგერა წინა გვერაში ხუთშაბათს წირვა. გვაროვნული წირვა არის, ამ ყველიერის წირვას უძახიან, რომელიც ტარდება ეს ალბათ საუკუნეები არ და დღემდე მოტანილია და აგრძელებენ ის შვილები და შვილიშვილები იმ გვაროვნებისა. ყველს ინახავენ ჭურში და იმ დღეს უნდა გაიხსნას ის ქვევრი, ჭური, რომელსაც ჩვენ უძახეთ ჩვენებურად ჭურს, უნდა გაიხსნას და იქ მოგზანებულმა სტუმარმა და მასენებმა ყველა მიიღოს ის ჭურში ნამყოფი ყველი, გას დააგემოვნოს. მსგავსი მეთოდით შენახული ყველი წლები წლებს. მიწა თავისას შობა, თიხაც ამ პროდუქტს განსაკუთრებულს ხდის. რაღაც გემო აქვს, რაღაც განსათანაც ახლა ეს ყველი არის შემოდგომაზე გაკეთებული, გვიან შემოდგომაზე გაკეთებული და ცხიმიანი ამ დროს ბალახი, თაზი ალპურში გაკეთებული არის. ხო და რო ვინახავთ ყველზე, დიდი განსხვავება არის ახლანდელ ყველზე, ყველსა და ამ შემოდგომის ყველს შორის გემოთი და ახლა მიტოვი და ადრე და ძველებურად რო არის ატრაცია შემორჩენილი ჭურში ინახავდნენ ამ მას და ახლა მიტო რო გემრიელიცაა შედარებით და უფრო ინახება კარგად და აფრად ფუჭდება. ეს ტრადიცია ხანში თაობიდან თაობაზე გადადიოდა, თუმცა სოფელში ხალხის კლებასთან ერთად იკლო ყველიანი ქვევრების რაოდენობა. ჯეს სილამაზეც არის, ძველებური რო არის ახლა ამასაც კიდევ დიდი მნიშვნელობა აქვს და
ძველი ხალხი ვინც ხავს შემორჩენილი ესენი მაინც ვქვა ჩვენ ვაშოვია რომ შეინახეთ და გააკეთეთ უნდა კარგავ ტრადიციას და რაღაც ასეთ რაღაც აგერ შვილიშვილები არიან ჩემები აგერ და ეს აინტერესებს და რა მეც ვაძლევ სტიმულს რომ უნდა გააკეთონ და უნდა იმასნა ყველა ოჯახს სადაც ჭურებია მის გვერდით არის ერთი პატარა ჭური რომელსაც ინახავენ ყველს ინახავენ მეორე ჭურია წარკე კიდე მჟავეს ამჟავებდნენ კომპოსტოს მჟავეს და ეპირადად მაქვს ასეთები და ვიცი ქვევრის ყველი დამჟავეულობა, ასევე ხანის ავთენტურობა აქაურობის ერთგვარი სავიზიტო ბარათი გახდა. წლიდან წლამდე იმერეთის ხევსურეთში ტურისტებმაც იმატეს. ერთადერთი, რაც აქაურობას სჭირდება, გარკვეულ ადგილებში მისასვლელი ბილიკების უსაფრთხოებაა. დანარჩენს კი ხანელებით თავადაც უზრუნველყოფენ.